მომიმუშავე რობუქსები საიტიდან rbx.lgg. როდესაც საიტი შეხვალთ მარჯვენა კუთხეში არის ლოგინი, დააწექით, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაადასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ აკაუნტზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 robux-ი, ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისევ საიტზე და დავაწყობი confirm payout. მარჯვენა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებას. მოგესალმებით, მეგობრებო, დაგემული Roblox-ის ვიდეოთი. დღეს შემოგთავაზებთ პატრულირებას. ხო, მოდი იყოს პატრულირება და პლუს რაღაცა საუბრო გვაქვს. გამოვიდა, გამოდის ახალი სეზონი, ეგეც გასათვალისწინებელია, ხალხო. თუმცა სანამ დავიჭერდეთ განხილვას და რამე რომე, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გააქტიურეთ ზარისღლაკი. მნიშვნელოვანი ფაქტი ამ არხთან დაკავშირებით იყო ის, რომ გქონდა გათამაშება. ბუნებრივია რომ ამ ვიდეოში გამოვალოთ გათამაშების გამარჯვებულს და ძალიან ცოტა გვიკლია 27200 გამოვწერამდე, ამიტომ გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგ ვიდეოში იყოს პრომო კოდი, ხალხო. გამოიწერეთ არხი და ყველა სულმეს იმალობა მინდა გადაუხადო, ვინც მიიღო იმ გათამაშებაში მონაწილეობა. რა თქმა უნდა, გავიმარჯვეთ ჩვენ. ეს არის ჩვენი ერთობლივი წარმატება და ესა რა ქვია, ჩემს ძმაკაცად ძალიან კაი საქმე გაუკეთეთ და ჯიგრები ხართ, ვინც გადახვედით. Ну, შეზრობისაც ჩვენც, რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარად პატივს გცემთ და გამოავლენთ გათამაშების გამარჯვებულს. გათამაშების გამარჯვებულს უკვე რობუქსები დაუჯდა და გათამაშების გამარჯვებული რენდომაიზერის მიხედვით იყო Wolferin 4. დაგვიწერა ასეთი კომენტარი, რომ მიყვარხარ ჰოპო, ყველაფერი გავაკეთავ იმ საიტზე, მომაწერა საბუთხოზეო, გადამოწუნდა და მართლაც ხომ მიცემული აქ და მადლობა საბას. Roblox-შიც გაწევრიანებული ყოფილა ადრე და შესაბამისად რობუქსები ეგრევე დაერიცხა აკაუნტზე, დაერიცხა 100 რობუქსი. დიდი მადლობა თანადგომისთვის, პრო, და მინდა გითხრათ, რომ ვინც ვერ მოიგეთ, გული არ გაიტეხოთ, რადგან სამომავლოდ კიდევ მოგიხოდოთ მსგავს სიგი შეგათამაშებებს. ეს არაფერი არ არის, კიდე ძალიან მაგარ რაღაცებს უგეკმავთ. და მოკლედ ყველაზე მთავარი რაც არის, არის ის, რომ გავარ, ესე ვთქვათ, მოდი აქ შენ მოქალაკე, გავავრცელოთ ხალხში თუ როგორ ურიცხავთ რობუქსებს. ეგ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ მე რო შევალ ჩატ ალტერნატივში, მინდა რომ ესეთი ცალკე ეპიზოდები გადავიღო ჩატ ალტერნატივში, გავამწერებს რო ჩუქნი რობუქსებს, იმიტომ რომ ხალხი ითხოვს მაგ ეპიზოდებს. შესაბამისად, ჩვენ უნდა გავავრცელოთ მაქსიმალურად ჩვენი Roblox-ის ჯგუფი, უნდა გაწევრიანდნენ, რომ აი ჩატ ალტერნატივში რო იქნებით, ეგრევე რო გადავწეთ Robux და ორი კვირა ლოდინი არ მოუწიოთ რა. ხო, რავი, კიდევ ერთ რაღაცას ვიტყოდი ხალხო და გეტყვით ახლა, აუ ეს რაღაც, აი ხა გამოგხევის, ხა გვერდი აღარ აუარე. ანუ всё. დაგებრუნდით კიდევ და კიდევ გათამაშებით. გათამაშებით კი არა, ფასტაკლებით უკაცრავად. ნუ გათამაშებები იქნება. მაღაზზე თქვით, შევეტანხდით და პირობა დავდეთ, გათამაშებები იქნება, სამომავლოდ ძალიან მაგარი. ვინ ჩვენი ერთგული მაყურებლები არიან, პირობას გაძლევთ, რომ ძალიან მაგარი რაღაცები გელოდებათ. მაქსიმალურად შევეცდები, რომ ყველა დასაჯუქრდეს შეძლების დაგვარად. ხო და კიდევ კარგი ამბავის, რომ ჩვენ მაყურებლებისთვის რომ შეგიძლიათ რობუქსები შეიძინოთ ძალიან მარტივად, სტრაფად, ლარად 60 რობუქსი. ფიქრობ რომ ძალიან მაგარია. ანუ თქვენ რეალურად თუ გსურთ რომ ქართულ ბაზარზე შეიძინოთ რობუქსი, ლარად მოგდეთ 50 რობუქსი. მაგრამ თუ ჩვენ მოგწერ Robux GG's Facebook გვერდზე, რომელიც არის აღწერაში და ასევე კომენტარებში წაუკინავთ აუცილებლად, ლარად მოგივა 60 რობუქსი. ანუ ყოველ ლარს ემატება 60 რობუქსი. ანუ ორ ლარად მოგდის 120 რობუქსი 100-ის ნაცვლად და ეს რაც უფრო მეტს რიცხა, უფრო იზრდება და უფრო მოგებაში მიდიხარ რა. ნუ აქ ხალხი არ არის, ხუთი კაცი არის კრიმინალის სერვერზე. ხო და მოკლედ აი ძალიან მაგარი სიახლეებით ვართ ხალხო, აი დაიწყო ზაფხული და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ თქვენს გაგამხნევოთ, ვცდილობ რომ რობუქსები, Roblox-ეც გადავიღოთ ვიდეოები, ჩვენს მთავარ არხსაც ვაქცევთ თვალ ყურადღებას, ანუ ვაქცევთ თვალს თქოს აღარადი, ვაქცევთ ყურადღებას ხალხო. ცოტა გადაღლილი ვარ, მე მომპატიეთ მაინც, რო იცოდეთ. სახში რემონტი მაქვს და ერთი ამბებია რა. ეხა ცოტა გვიანია და მაგ ყველაფრის ფონზე ხმაური არ არის სახში, თორე დღის განმავლობაში მართლა ვერ ვახერხებ ვიდეოს გადაღებას რა. საბოლოო ჯამში
maximalot ჩვენ ვცდილობთ რომ მაყურებლის აზრი გავითვალისწინოთ. მოდი სერვერსაც შევცვლიბარე. აპაც, სერვერს შევცვლი უკვე. ხოდა თუ გაქვთ რაიმე ისეთი იდეა ორიგინალური რაც თქვენ წაგახალისებთ და ჩემ ხრიდანაც შესაძლებელია ამ ყველაფრის განხორციელება, აუცილებლად დამეწერთ კომენტარებში, განვიხილავთ თითო ორი გამომწერის აზას, რა თქმა უნდა, და ისე არ დავტოვებთ არავითარ შემთხვევაში. აი რა მოგცემთ мотиваციას თქვათ და რა დაეხმარება აი ამ არხს განვითარებაში. უფრო რომ მოიხოდოს. რა თქმა უნდა, ყურადღება უნდა აუ ისევ იგივე სერვერზე შემისრულა სამწუხაროდ, რა თქმა უნდა და ბუნებრივია რომ ყურადღება უნდა არხს უფრო ვიდეოების დადება უნდა და რაღაცა, თუმცა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის თუ რაღაც ორიგინალური არ ვნახეთ ჩვენ ამ არხზე და ამ კონტენტთან დაკავშირებით, ისე ძალიან რთული არის არხის მოხოდვა. გასათვალისწინებელია ის ფაქტიც, რომ ქართული YouTube-ში ბევრი ადამიანი არ იღებს Roblox-ს. შესაბამისად ძალიან რთული არის, ასე დაჯდე გადაიღო ვიდეო, პარტნიორი არ ყავს და ძალიან რთული არის მართლა გეუბნებით, ოღონდ. წარმოიდგინეთ, ქართულ Roblox-ის ბიჭყალებში ბაზარზე მარტო ჩვენ ვართ და არავინ არ იღებს Roblox-ს და აი ძალიან სამწუხაროა რა. რაც უფრო მეტი გადაიღებს, მეტ უფრო კარგი იქნება Roblox-ის კომუნიტისთვის, თუმცა ჩვენ არ ჩერდებით მაქსიმალურად შევესებით რომ გამოვაცოცხლოთ და დავაბრუნოთ ძველი მოხოდილი სტრიმები. მრავალ მთავარი საერთო თქვენ დამანახოთ აქტიურობა, იმიტომ რომ აქტიურობა არის ესე ვთქვათ мотиваციის მომცემი. ცოტა ბევრი საუბარი გამოგვივიდა და გაგვეწერა, მაგრამ ვფიქრობ რომ მაინც ასე კარგი ინფორმაცია გაიგეთ ამ ვიდეოში, გაიგეთ გათამაშების გამარჯვებული, გაიგეთ პრომოკოდთან დაკავშირებით თუ როდის იქნება პრომოკოდი, გაიგეთ ის რომ გვაქვს ძალიან მაგარი ფასდაკლება, ექსკლუზიური ფასდაკლება. დანარჩენ უკვე თქვენზე დამოკიდებული რას და როგორ ისავთ. შეგიძლიათ თქვენი იდეებიც განგვიხილოთ, განგვიხილოთ კი არა, ხო, ანუ გითხრათ რა და ჩვენ განვიხილოთ აუცილებლად. აი პანდაც რო პანდა არის, პანდაც აღარ ჩითავს Roblox-ში, ძალიან იშვიათად და მართლა მაგარი რთული არის ესე დაჯდე და ვიდეები გადაიღო. პლუს გობეჯ არ ვიცი ხან კონკრეტულ მომენტს უყურებს თუ არა, თუმცა ჩვენ გობეჯაზეც თქვით ასეთი რაღაც რომ აუცილებლად გადავიღებდით ერთად ვიდეოს, უბრალოდ ჯერსახში რემონტი მაქვს ხალხო, ანუ სამზარეულოს რემონტია და უბრალოდ ვერ ვახერხებ გადაღებას, შეიძლება ეძინოს ამ დროს ახლა როცა ამ ვიდეოს ვიღებ და ну а к трос გამოვნახავ დაუბრუნდებით ძველ ვიდეოებს აღვადგენთ მოვიწოთ ვიდეოებში ჩვენს ძველ ბიჭებს აი ვინებიც უმარობდნენ ხოლმე Roblox-ს არ ვიცი ხა ვინ შოთექსა თამაშობდა წესით შოთექსა კიდევ თამაშობს ჩვენი მოდერატორი არა შოთექსა და საფსონა ჩვენი მოდერატორი შოთექსა ჩვენი ერთგული მაყურებელი ხო და რავი ნახოთ მაქსიმალურად შევუსტებდი რომ აღვადგინოთ ძველი საინტერესო კონტენტი მოვიძებთ აუცილებლად ინფორმაციას რა მოხდება სამოლო განახლებებში, მის მაგრამ აინტერესებს რა იქნება ახალ სეზონში. ესა ისა პროსტა, ანუ აი არ ჩითავს ხალხი რა. აი მე რა გადამიჩი ძმა. ძალიან მაგრად გადამიჩა. პატრონერება კი ერთი იყო, მაგრამ აქ ინფორმაციული ვიდეო იყო ეს უფრო. მეც კიდევ აი ხალხი არის ჩითავს ამ სერვერზე, ალბათ გვიანი როა მაგ ყველაფრის გათვალისწინებით. მაგრამ არ არის პრობლემა. ჩამოაგდო. დააბატიმ რა უკვე ძმა. მალადეც მო. არა, არ ჩიტავს კომანდა. მიმენა არ ჩიტავს ასთან. სად ხართ? აა, საინტერესოა. კომანდა იმენა არ ეძრობა. არ არის კომანდა. კარგით მეგობრებო, ეს იყო ცოტა ინფორმაციული ვიდეო. ხალხიც არ იყო სერვერზე, რავი, 24-ის სერვერი გამოცვალეთ დაახლოებით და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ასე მოხდა, არა აქვს მაგას მნიშვნელობა. დიდი მადლობა თანადგომისთვის ხალხო, ჯიგრები ხართ, მართლაც რომ ძალიან მიხარია ესე გვერდში რომ გახართ ამ არხზე, იმის და მივხვდეთ რომ ამ არხზე ძალიან ბევრი ნახვები არ არის, მაგარ შედეგს ვდებთ. თუნდაც იმ გათამაშებით ძალიან მარტივად მოვიგეთ, ჯიგრები ხართ, სამომავლოდ კიდე მაგარ გათამაშებს მოგიხოდავთ. დაგემშვიდობებით ხალხო, გისურვებთ ჯანმრთელობას,
წარმატებას, ხნეობას ამ რთულ ასე ვთქვათ სიტუაციაში, რაც გულისხმობს კორონავირუსის ჟამს. ალბათ თქვენიც წარმატებები და ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, კარგად.